Intros musica. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი. სანამ ამ ეპიზოდს დავიწყებთ, ყველას მინდა უღრმე სიმადლობა გითხრათ. ამ სერიებს რაღაც ასწაული გამოხმაურება მოყვება. ბოლო ვიდეო უკვე ტრენდებში არის. უბრალოდ ტრენდებში კი არა, პირველ ადგილზეა სასტავ ტრენდებში. უმაგრესები ხართ, ხო არ გადაო? და რომ შევხედე უკვე 4400 ლაიქზე იყო 20 საათის წინ დადებული ვიდეო. ეს რა ვიცი, ჩემთვის ძალიან მაგარი შედეგია. არ ვიცი, რითი დავიმსახურე, მაგრამ ყველას კიდევ ერთხელ უღრმე სიმადლობა. უმაგრესი აუდიტორია მყავს. ვარ მეკატავებით, მე არამჯერა. აი ძალიან მიხარია რა თემაც მევასება იმ თემაში რომ მომყვებით და ანუ რა ძალიან მოხარული ვარ. ასე რომ Slender Auto დღეს გახსნილია. თუ დააკვირდებით, ბაგი გამოსტორდა და ოფისი ბინძური აღარ არის. არც გადასახადები არ მაქვს, ყველაფერი გადახდილია, ყველაფერი მოწესრიგებულია და 403000 დოლარი გვაქვს ანგარიშზე. კომენტარებს რა თქმა უნდა კიდევ კითხულობ, ყველა წავიკითხე, რავი 400-ზე მეტი კომენტარი დაგროვდა. კიდევ უფრო მეტი არ მახსოვს. მითხარით რომ აუქციონზე შეიძლება უკვიდან შეპავრა ფოტოაპარატით და გამოჩნდება ის თუ რა მანქანები იქნება. მაგას ახლავე დავტესტავთ. გავათენოთ აუქციონის დღე და შევამოწმოთ ექრიკი. დღეს მარტო აუდიერვას კი არ დავითრევთ. დავითრევთ სხვა ეგზოტიკურ მანქანებსაც. პლუს სახლს ვიყიდით, იმედია. და კიდე რამეს მოვიფიქრებთ. აბა let's go. კონტეინერში გადავიდეთ, სავარაუდოდ დიდი ხანი აღარ ვქნებით ამ კონტეინერში. დავიღალე ამ სოროში ცხოვრებით, ნორმალური სახლი მინდა. პირველზე გაიხსნება აუქციონი. Very nice. მე თქო უნდა ოფისისო და ბინძურდა მაიცა გავასუფთაო. გადასახადებიც გვაქვს, იმიტომ რომ ორ შაბათი დღე გამოვტოვეთ. შესაბამისად გადავყაროთ ტრეში. Office cleaned. Let's go. შევიპაროთ აუქციონზე უცებ. როგორც გითხარით, ეს ბაგი იყო. ოფისი რო სუფთავდებოდა და გადასახადი რო არ ნულდებოდა. ვიყიდეთ ბილეთი, შევიპაროთ უკნიდან და ამოვიღოთ ფოტოაპარატი, ხო? როგორც მითხარით, აბა ვნახოთ. დავტესტოთ ეგ თეორია. შეიძლება იმედია დაფიქსული არ იქნება ეგ ბაგი. არ არის. ა მოიცა ვიუ ახლოვეთ, აბა. ვერ ხედავ. Ну ту ეგ ბაგი არ მუშაობს, სასტავ. არ მუშაობს, რამეს არასწორად ვაკეთებ? და ვერაფერს ვერ ხედავ, სასტავ. ეგ ბაგი not working. აი, ჩავდგეთ რიგში. რაღაცა მაგარი მანქანა უნდა ავიწყოთ. ორ წუთ ნახევარში დაიწყება. დღეს სავარაუდოდ კიდე ვიყიდით მესამე ევაკუატორის ადგილს, ვიყიდით სახლს და გავაძლიერებთ ოფისს. იმედი მაქვს. 2 1 Let's go. აბა პირველი მანქანა. ლადის არ არის რაც მინდოდა. მაგრამ შეიძლება მგონი ამას ფულის გაკეთება, ხო? მეშინია არ გავმაზო რამე ძვირიანი ეგზოტიკა, მაგრამ მადი გვაქვს ფული გავყვეთ ხოთა. ჩემია? ორ კლიკში ჩემია. იეი, 14000. ეს რა არის? ერეკ 7? აუ, რა ხის, რა ამბავია? აა. აუ, ძალიან იშვიათია სამარაუდო. არა! ვერ ამატებ ფულს, აღარ ამაკ უკვე ამისთვის გადაო. ძალიან იშვიათი მანქანა არა და აუ გამიწდა კარგით რა. აი ძალიან ბევრი ფული უნდა გავაკეთო მაშინ. აი არა უშავს. 473000 გაიყიდა. და ეს რა არის? ეს რა მაქინაციობა? ფანც მანქანებზე ვიჩალიჩო? 20 ჰა. აი მანქანა ჩანს. წამომყვა, არ წამომყვა არავინ. და სუპრა. აი ხო, ეს სამი მანქანა დავითრიოთ. ფუ ამისი. მოდი აბა რომელი დამიდგებით? აუ დამიდგა. 1 60-მდე გამოყენ მეტი არა. 60-ზე მეტი არა. რომელი ხარ? აჰა, 2-ს მოგიმატებ. რა ღირს ეს სუპრა კი მაგრამ? 21-იანი კია. გეყოფა, არ ღირს მაგდენი ეს მანქანა. 68-ში მოვიგე. ჩვენი სამი მანქანა, უჰუ. თლადისე არ წავიდა როგორც მინდოდა, მაგრამ ნორმალურია. უბრალოდ ძვირი ფასები დაავადოს და ეგა. და სუპრა ძალიან ძვირი დაგვიჟდა, აი ძალიან. აი ტიპიკია. უც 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 უც. ისე ერთი რაღაც უნდა დავტესტო, მითხარით რომ აპგრეიდები რომ დაუკენო მანქანასო ძალიან ძვირად გაიყიდებაო. ხო რა გავაკეთოთ მასე? რომ დავტესტოთ აპგრეიდების თეორია. რა ტურბინა რაღაცა ეგეთი რომ დაუკენოთ. გამარჯობა, აბა რის გაკეთება შემიძლია? Racing kit 750 დავაყენოთ. Drift kit დავაყენოთ. ეს ყველაფერი დავაყენოთ. აუ ძალიან ბევრი დავახარჯე უკვე. და დისკები გამოუცვალოთ, ხო? მოდი ხა. აი ეს მანქანა მოხოდილია. სავარაუდოდ მინუსებში წავალდა ვინერებ, მაგრამ ღირს დაწესვათ. საშინელ ფინანსურ გადაწყვეტილებებს ვიღებ, დიახ, როგორც ცხოვრებაში. Racing kit, drift kit, TCS-ი თუ რაც არის და ეს რა პონტია ვერ მივხვდი.
რატო შეიძლება ამის გადაცვლა ასე? მე მგონი იქიდან მოხსენის რაღაცები ხო, ბავი, ასე არო. ვერ კვევი ჯერ კიდევ და დავაყენოთ დისკები. ავაი, ვახარჯებთ. ჩავსდეთ ჩვენს გაძვირებულ მანქანაში. აა, ნიტროსი მაქვს ახლა ამაზე. ოკეი, გასაგებია. ამიღამდა. უჰუ, ნაის. ამ ნახე რა მაგარი ფარები აქვს წინ. ასტორებს. აბა ვნახოთ დააპგრეიდებული მანქანები ძვირით უღირს აქ. ნიტრო ამას ქარხნელა დააქვს. აა, ნელა. ხო, მოვადრიხდავე, ნაის. რეისინგ კიტი. CSSP. და დისკები იყოს, რომელი მოხდება ამას. აი ესენი, ნახე რა დისკებია ჩემი. სიო, ეგარი. კარგა ბლომად დავხარჯეთ. მანქანები გავასუფთავოთ, ფოტო გადავღოთ, დავდოთ. Так, скиლებში ვნახოთ 126 XP მაქვს და ხო რა, ამას ერთი skill point-ი შეიძლება ეს უჭველი უნდა გავაძლიეროთ. კაი, ყველა მანქანა სუფთა. დავდოთ გასაყიდად. სამი. ჩვენი ერი. დავიწყოთ დადება. BMW Z3A. გადავიხედეთ 20000, დავახარჯეთ 6000, ანუ დავადოთ 500. ჯერ ფოტო, ვადებთ 500, 1000. მაგრამ მოდი 1 მილიონი დავადოთ ყველას, მაინტერესებს. ყველას 1 მილიონი დავადოთ, დიდფას შემოთავაზებენ. აჰა, ესეც 1 მილიონად და სუპერც 1 მილიონად. აბა AI თუ წამომყვა. პირველი ყავს. მინუსში არ გამიშვათ რა. აბა გამარჯობა. სულ რაღაც 1 მილიონი ღირს. 36000ო. რა უნდა ამას? რა უნდა? 500, 1000. აჰ, ჩემ. 400, 1000. აბა მიდი. 350000. აუ ჩემი კაი. რატო მალაპარაკებ ამას? არაო, კაი, არ მოკლედ. აბა შენ. აბა თუ მაინტერესებს ყველას ძვირსა ვინ შემოთავაზებს და რამდენს შემოთავაზებს. Master Bargainer-ი ვარ ძმა, წამომყევი. 100000 დაბა თუ უნდა. 90000. 85000. ჯაზია რა ძმაო, ძალიან ძვირი გადავიხადე ამ მანქანებში. Rame normaluri pass შემოთავაზეთ რა. შეიძლება ვინც ძვირ ფასში ყიდით ძალიან, ხო, ნებისმიერ მანქანას ეგ ბაგი იყოს, რავი, ჩემთან ეგ ბაგი არ მუშაობს, როგორც ხედავთ და რა ფასიც არ უნდა დავალდო, მაინც დაბალს თავაზობენ, ანუ. აი, 50, მოდი, ჰა. წავუნყევი. ხო, ან დიდ ფასს არ თავაზობს, არავინ. მაგრამ რაც გადავიხადე, იმაზე მეტში კი გამოვდივარ. არ უნდათ, რა ვქნა, არ უნდათ. აბა სუპრა. 92000-იო ამან. მაგრამ არა, ძალიან იაფს თავაზობენ. 104000-იო ამან. კაი, 110, 1000 და ეგ არის რა. შო 100000-ად გაიყიდა სუპრა. ნაის, სუპრაზე კაი პროფიტია. ამან 24. ხო რა, ლოგიკურ ფასს თავაზობენ. ხო, ანუ ამებს ძვირში ვერ გავყიდით, არა, ნუ კაი პროფიტში გავდივართ მაინც. 30000. ხო რა, აჰა, 914000-ზე ავედი ისევ. BMW-ს რატო დავახარჯე ამდენი? 100000. ეგ თეორია არ გამოდის სასტავრო ძვირი ფასი რო დაადო და რაღაც, ანუ სუპრაზე აჰა 104000-ზე ავიდა მაქსიმუმ. დაგამდა, იეი, ოკეი, შემდეგ დღეს მოვიდეთ. და მარკეტპლეისი ძღია, ხო არ შევიარო ბარემ. იქნებ გაეძროს ჩვენი R8. ხედავ R8-ს? ვერავ ხედავ. აქეთა Ferrari ვნახოთ? აა, ნორმალური ფასია. და გარბენიც პატარა აქვს. კაი, ამ Ferrari-საც გავყიდი. 220000. ოკეი, 220 ვიყიდეთ, ძალიან კაი, შენ გადახვედი გასაკეთებლად. ეს უცებ რა, ფულს უცებ, უცებ ვიზავ. აქ ჯერჯობით ყიდველი არ არის. აპგრეიდების დაყენებამაც დიდი არაფერი არ ქნა, როგორც ხედავთ. კაი, აბა გისმენ რა გინდა შენ? 36000-იო. 40000, ჰა. არაო, 39000. რა გახდა ეს მანქანა? კაი, წარუმატებელი გამოდგა ეს აუქციონის ვიზიტი. ბევრი არაფერი ვერ ვიშოვეთ. აი, ეხა ეს Ferrari აქ რა ხდება, აბა? 200 დაგვიზდება რიფერი, ძალიან კარგი. შევღებავთ და ეგა არა. Factory color არის ეს. Paint all car და polish. იმენა მეტალიკი. აი ესეთი გავხადოთ. ნახე რა ვიძია. ასპრიალებს მანქანა, ნახე. ოკეი. დავაყენეთ, გავყიდეთ. ჯერ საწვავი ჩავასხათ, იმიტომ რომ ჩვენთან კარქის სერვისია. აიც გადმოდი მანქანიდან. Add the fuel. ორი ფოტო გადავიღე, იმიტომ რომ რა ვიქნებ განსხვავება იყოს. დავდოთ 1 მილიონად და დავალოდოთ ხარაგზა. ეგზოტიკური კლასიკური მანქანა 2005-იანია, 95000 გარბენით. ეს არის ძალიან ძალიან იშვიათი მანქანა, თან როგორ რეალებს ნახეთ. Slender Auto, საუკეთესო ფასები, იდეალური მომსახურება. არ ინანებთ, აქ ნაკედი მანქანა 2 წელი არ ფუჭდება, თუ თქვენთან გააფუჭეთ. ჰაჰა. Так, ოფისის აპგრეიდებს ხوار შევავლოთ თვალი.
200000 large park area-ო და მთელი ამბები, ანუ უფრო დიდი ეზო მაქვს და ხედავშენ და 750000 ღირს ბოლო. კაი ეგზოტიკური მანქანები უნდა გაყიდოთ მაშინ, ეგრო მოახერხოთ. და რატომღაც ფყიდველი არ ჩანს. აუ, მოვიდა რაღაც. ჩვენიერი. აბა მოგწონს, ზან კაი რომ მოგწონს. 417000-ო, შეხედე შენ. მე ვირზე შევჯდები მაინც და 500000 გეტყვი. 400000? აჰა, 400000-ად გავყიდე, კი, ბაზარ ნორმალური ფასი იყო. 632000-ზე ვარ, სასტავ. ნახოთ აუქციონი, უნდა ვნახოთ უეჭველი. ესეც აუქციონის დღე. ის აუქციონის უკან მისვლა ხერ კი რო არ მუშაობს, ან გამიწყდა. შეიძლება რაღაც არასწორად ვაკეთებ, რავი, დეტალურად დამწერთ კომენტარებში თუ ვაკეთებ რამეს არასწორად. იქნებ შემდეგ ეპიზოდში გავამადგეს. ტიკეტი ნაკედია, 6 წუთში დაიწყება, ამბავია. Ну, ჩემთვის 6 წუთში დაიწყება, თქვენთვის 2 წამში. აი ახლა რა მე ისუათი მანქანა გაიჭtorch მაქვს ფული, всё, 631000 მაქვს. როგორ არ უნდა ვიყიდო ნორმალური მანქანა, ნორმალური ეგზოტიკური მანქანა. 3 2 1. რამე ნორმალური? Skoda. მე გადავებით თქვენ, ხო? დავხარჯოთ რო ამაზე, შეიძლება ნორმალური არაფერი გაიჭtorch. ეგზოტიკა მინდა. 26 გაიყიდა. Nice. ნახე, საშინელება. რა ხდება? მე აქ სერიოზული ბიზნესმენი ვარ და ნორმალურ მანქანებზე მოვედი. რამე კარგი მანახეთ. Aha, okay. Audi R8. Sastav. Au, minda. Chemia. Nutu. Nutu es ari sastav. Nutu es ari. Nutu es ari is momenti, romsats velodebodi. Zemodan 29000. Aba modit. Au, amateben, amateben, kai da damshvidi beka. A, nu shvebit. Chemia. Yes, chani pirveli R8s lives. Oh. მარა ამ R8-ს ვერ დავიტოვებ, სასტავ უნდა გავყიდოთ. სავარაუდოდ გავყიდით, კი. მარა ძლივს R8. ეს მიზანი всё, მიღწეული. ახლა გავაძლიეროთ ოფისი, ერთი საფეხურით მაინც, მე მეყოფა ფული, მე გავყიდოთ R8 და ვიჩალიჩოთ ყველა ეგზოტიკურ მანქანაზე. შკოდა შემეძლო მეყიდე, მაგრამ ხო არ ვიცი წინასწარ მანქანები იქნებოდა. ნახე რა ცხოვრება მოვიგეთ. მოდი აქ. მოდი მამიკოსთან, რა საშინელი დისკები გიყენია, რა არის. Oh my god. ეს სპოილერი რატო გაკლია? ჩვენი პირველი R8. სასტავ. აბა როგორ მდგომარეობაშია? დაბალი გარბენი, საშუალოდ მაღალი ფასი და 20-20-იანი. ჩავждდეთ. დაიქოქე ძმაო. V10. V10-ის ხმა გამოგონე. Ну, расцуис. Найс. Найс, დისკები შეუცვალოთ ჯერ. აუ, მაგრამ მე ვასება ეს მანქანა, რა უქნაი, ძალიან ლამაზია. ეგრევე დისკ შოპში შევიყვანოთ. R8-ს რომელი დისკი მოუხდება მეცა? ეს просто ვიზუალს აძლევს. Update. მადლობა დიდი. დავაყენოთ ოფისში. სახლის ყიდვაც მინდა ესე, ხო? კი. ჩვენს ოფისში არის პირველი R8. ქალბატონებო და ბატონებო. კაი, აპგრეიდში შევიდეთ. ოფისი 200000 ღირს არ მყოფნის ფული არ მახსოვდა. კაი, მაშინ R8 უნდა წავიდეს. R8 უნდა წავიდეს და მესამე თავსლოტი გავაძლიეროთ მაინც. Skill pointi maqs best price-ი გამეჩდება სასტავ. ეგარი. ჰუჰუ, ეს რა არის? Repair speed-ი, fuel price-ი? Ну, ისხედავ შენ. ფასდაკლებების თემები იჩდება. ე, ჩემო R8 კარგი იყო, სასიამოვნო იყო შენი გასტოვა, მაგრამ უკეთესებიც უნდა ვიყიდო. კი, შემიძლია 160000 დოლარიდან ავიდე მაღლა ნელ-ნელა, მაგრამ რავი, დიდი ჩალენჯი დამჭირდება. რა ვქნა, დავიტოვო R8. აი ხო ფიქრობ, აი ხო ყოყმანობ. R8 დავიტოვო და ეს ჩემპირადი გახდეს და ისევ ნელ-ნელა ავიდე მაღლა. თუ გავყიდო ეს და ეგრევე ავიქაჩო მაღლა. არგი, მოდი აუქციონს ხوار დაველოდოთ. R8 ჯერჯერობით მანდიყავი შენ. რახან ფულის კეთება ვიცი, დაველოდები აუქციონს. იქნებ რამე კაი გაიჭtorch. იაფად. ან სულაც marketplace შეგეც შეიძლება. როგორც კომენტარებში წავიგეთ კიდე ძალიან დალიწილ მანქანას თუ ვიპოვი და გავაკეთებ, კაი მოგებაში გავდივარ. არის რამე დალიწილი. Nice Audi. Porsche, აუ ეს ძვირი ეღირება. ძალიან ძვირი ეღირება. მაგრამ არც ისე ძვირი, სასტავ. რა აქვს ამისთან დაზიანებული? ზემოდან დაზიანებული და წინა ბამპერი აქვს დაზიანებული. მე შევივაჭროთ, უეჭველი შევივაჭროთ. 150 1000. მიდი რა, წამოყევი. ოპა, 150-ში ვიყიდეთ, სასტავ, Porsche. ხო არ გადაობ, ეს რა ხდება? კაი, მგონი, კაი ფეხზე შემოვედი მარკეტში. გადავიყვანოთ გასაკეთებლად Porsche. Repair, let's go. 10000-ზე ჩამოვედი, მაგრამ ხა პორშეთი ამოვიღებ თელფულს, ხო ვიცი? რაღაცა კარგი ხდება სასტა ოფისი ბინძურია. ერთი პორშე მეყენება ჩემს ოფისში და ერთი R8. ხო არ მეღადავებით. თან ეს ფერი მაგრამ მომწონს R8-ზე თეთრი, მაგრამ უხდება. ესე ქარხნული კოლორისა, ხო არ გავაწეთლო ვაფშე. ნახე რა როჟა, paint car და polish. აი ესე. რა მოიხოდა?
ინტერიერი და ექსტერიერი ერთფერში. ჩემი აი. დააფასეთ. აი, კაი ვიძე მოვიდა. მანქანა სუფთაა. კაი, best price-ის სკილი ვნახოთ, აბა როგორ მუშაობს. კომპიუტერთან რატომ მივიდი? ტაბლეტი ხომ აქ მაიცა. ფოტოები გადავიღოთ, ეს ერთი. პორჩი. Car sale price finder-ი. ყველაზე კარგი ფასი იქნება 202000-იო. მაგრამ შეგვიძლია 309000-ად გავყიდოთო. კაი, 500000 დავადოთ. 500 1000. და ისე აუდის ფასები რა არის? გადაოფ 1 მილიონამდე მიდის, 916000-ამდე. მშვენიერი ინვესტიცია არის ეს აუდი. თუ რაღაცა მე არ მაქვს 900000 დოლარი, მე მაქვს 1 მილიონი თითქმის. თქოს მილიონზე მეტი მაქვს. ეს ორივე რო გავყიდო, ბევრი რაღაცთვის მეყოფა, მაგრამ აუდი ერ რამენანება. ნახოთ აუქციონი რას განახებს იმის მიხედვით, გადავწყვეტ გავყიდო თუ არა აუდი. ეს პორშე მაგარი იაფში ვიყიდეთ, ძალიან გამიმართლა. დამყიდველი გყავს? გამარჯობა მეგობარო. აი, 500000-ად 203. ცოტა 400000. არ მოყედი. შემდეგი. აუ, აუდიერ როგორ უშვა მე კიდე შევძლებ აუდიერის ყიდვას პრინციპში. მოდი, კაი აუდიერ როსაც გავუშვებ ჩემი. აა, გავაძლიერ ყველაფერი. მე ბღაუჭებოდი, მაგრამ ხო. პორშეზე ვიღაცა მოვიდა. დამეულდე, მეგობარო. აუდიერ რა დავდოთ 1 მილიონად უკვე. 1 მილიონი. ჩემი აუდი, ჩემი პირველი აუდი R8. აბა, 256-ი, ამან ნორმალური ფასი შემოთავაზა, 400000. კაი, 300000, ჰა. არაო, კაი, მოდი მოვიშორდ პორშენერები არა მაქ. Sell და აუდიზე მოვიდა ეგრევე მილიონი მომერა. 756-ად ვიყიდიო. კაი ფასია, კაი ფასია. 820-ად იყიდი? 820-ად გაიყიდა. 850 უნდა მეთქვა 900000. კაი ხო. და ესეც კვირა დღე. ჩემი აუდი აღარ არის. კაი, გავაძლიერებ ოფისი, მოდი ა ჯანდაბას. Upgrades. ოფისი 2. ეს ყველაფერი ნაკედი მაქვს. სახლი სხვა ვიყიდო ბარემ. ვიყიდოთ სახლი. ნახე რამ ხელა ეზო გამიჩითა. ჰო, ჩემ. ბევრი ეგზოტიკას მოყრი. გადავიდეთ neighborhood-ში. დავითროთ სახლი, თუ არის იაფად. აი, კაკრას for sale-ო. ჩვენი პირველი სახლის შესყიდვა იქნება ახლა. რა ამბავია 60000-ს? კაი ხო. სახლი ნაკედი გვაქვს. Nice. ესეც მიღწეულია. აბა შევიდეთ, რა ხდება აქ? ჩემი მაგი და დაძინება აქვე შემილია, ხო? აღარ მჭირდება კონტეინერში წასვლას. ასტავ. მოდი დავიძინოთ. მე მგონი სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ ასტავ. უფრო ბევრ მაგარ მანქანას მოვაგდებთ ახლა. და აუდი R8-საც ვიყიდი ჩემთვის პირადად, რომ ვიარო. რახან დიდი ოფისი არის ახლა, სავარაუდოდ უფრო მეტად დაბინძურდება. და ხო, აუქციონი მაიცა, აუქციონი ძღე გავათენო. ბილსი გადავიხადოთ, რა ამბავია ბილსი, რა იყო? მაგრამ უფრო მაგარი მანქანები ყავს, მით უფრო მეტია გადასახადი. კაი, 764000 მაქვს. ისე აუქციონზე ყველაფერი რო იყიდო აბსოლუტურად, მაინც Sky Profit-ში გადიხარ, მგონი რა. დავარიაფული გეყოს. აუქციონი დაიწყო. რამე კაი. ოპა, ეს კლასიკა, ეს ძვირად იყიდება. სასტაავ. ჰა, მიდი. იაფში მომე. 100000-ზე დადებდნენ ამას, როგორც მახსოვს. ეგა, ჩემია. სიო, ერთი მანქანა ნაკედია და ეს რა, Skoda? არა, რაღაცაა. 21-იანი. Hyundai, ხო? ეს ხوار ვიყიდო. მიდი, ჰა, 700000 დავიტოვებ, ეს ვიყიდოთ. სიო, ჩემია, მომე. ეს რა არის? რამე кайია? აა, ესეც ვირიღეს, ხო იცი? ეგრევე 50-ზე აწიე. 650-ად წესდგა ვიყი, кайს ვიყიდით რამეს. ბიუიკი არის ეს? აუქციონზე ყველაფერს გამოუზიდავთ. ეგა, ჩემია და ეხა რა არის? უფ, კიდე кай რაღაცა ისეთი არა. არ გამიწდება. ეს შეგიძლია წაიღოთ. თუ ბარემ ესეც ვიყიდო, ჰა. და უცებ გავასაღებ. ჩემია. Easy. ისე ავტოპარკი ხوار შევავსო ბარემ, ჰა. ბევრი მანქანა ხوار დავაგდოთ. შენ გადადიხარ აქ, შენც აქ. თელი აუქციონი ჩემი იყო, გადაო. ამით წავიდეთ. მაგარი ნელიკია. Best price-იც გვაქვს, რაც ძალიან кайია. მოუადრიფთავე. ლამაზად მივაყენოთ მანქანები. მოდი, იცი რა ვქნათ? ყველაზე მაგარი. შევავსოთ ახ ავტოპარკი და მე ყველაფერი ერთად გავყიდოთ. ყველანაირი ფასის კატეგორიაში ყავს მანქანები Slender Auto. მაგრამ ჩემი ერთმანეთრება უკვე. მოუვაგდოთ მანქანები, შეივსოს პარკინგი. ნახე რა მაგრა ჩავამწკრივე. უკვე რაღაცას ემსგავსება აკაურობა. კაი, ახლა გადავდეთ აუქციონზე. აბა, let's go. რამე კარგები გამიჩითე. აბა, მიდი. ეს რა არის? კარგი ფასია, 21-იანია.
მოდი ხა ნელი ნაწავმოთ. უცებ დაუდოთ. მე მე რა მე კაი არ გაიჩდება შემდეგში. აა უცებ. ოკეი 34 ნაის ოპა. ეს უკვე მომწონს. სლა ეგზოტიკური მანქანებით სულ ვერ გამოვტენით ავტოპარკს, მაგრამ ნორმალური მანქანებით გამოვტენით. უცებ, აი ეს დააბნიე. მიდი. ვახ ჩემი. ჩემია. არ მოგცემ. არ მოგცემ მეთქი. ნაის. შემდეგი. სუპრა კიდე. დავითვლოთ სუპრა? დავითვლოთ, აბა რა უნდა ვქნათ. მიდი, შემილია 1900-ს მოვამატო, მიდი. აი ეგრე კიდე 1900-ს ვამატებ. აი ეგრე არ გამომყვეთ. ვсё, შევაშინეთ. და ბოლო არის რა? რაღაც საშუალო დონის. ისე 1 მილიონზე მინდა რომ ავიდე. კიდევ 4 მანქანა სასტავ. აი მე ამოვავსებთ. ოკეი, ოკეი. გონი ყველა დაუზიანებელია, ხო? და ამით გადავიდეთ. აა ეს დაზიანებული, ოკეი, არა უშავს. გადავამოწობ კიდე რომ ყველა დაუზიანებელი იყოს, მაინც. შენ გაკეთდები. სად მოვასწარი გაკეთება დაღამდა. ჰაჰა. ოკეი, პატარა ბაგი არა უშავს. მექანიკოსი ისვენებს. და თავში კეთდება მანქანა. ნახე რამდენი მანქანა გვყავს უკვე. მაგრამ ისწორდება. ყველას ფოტოს გადაღება არ გინდა. აბა ახლა როგორ მოგწონ სლენდერ აუტო? აი ეს არის მანქანების სადილერო. მაიცა დავიძინო. მარკეტპლეისი ღია არისო. ბარემ ხორ გადავიდეთ. აბა რა მე კარგი თუ ავიწოვოთ ბარემ. და არ არის რა, ფერარს ხედავ, აუდი არის, მაგრამ R8 არ არის. კარგი, კარგი, აბა ფერარი რაღის ბარემ დავითრიოთ ეგეც. ო, იაფია ხო იცი? კაი, წამომყევი 250,000-ზე. 270,000. ნაის. ფერარს ავიწოვეთ. სლენდერ აუტო შეივსო. ერთი ეგზოტიკური მანქანაც შეემატა, ძალიან კარგი. მოდი ეს ეგზოტიკური მანქანა დავაყაროთ შუაში. იკონურად რა, მანქანის ადგილოსთვის. სუპრა გავაკეთოთ და ყველა დავდოთ გასაყიდად. გავაკეთეთ ძმაო. ნაის. აი, ახლა არის სრულყოფილი აქაურობა. აი, ეს ყველაფერი უნდა გავყიდოთ სასტაო, ძალიან მაგარია. დავიწყოთ ახლა მოსაწყენი ნაწილი მანქანების გასაყიდად დადების. მამას არ განახებთ. პირდაპირ გასაყიდად დაიდება, მაგას ნახავთ. მოხარებლები მოვიდნენ 50 1000. ეს იქნება 1 მილიონი. დამიღამდა. ფუტონ სეილ. მე ხა დავიძინებ, ჩემო მყიდველებო და მე მოვალ. დღის ჩუქზე მიყვარს საქმის კეთება. ესეც ასე. აბა რამ ხელათ ანხებს გავაკეთებთ. აჰ, დილა მშვიდობის, კიდე აქ გახარ თქვენ კაცო, მაიცა. ამას შეხედეთ რამდენი ხალხია დამასად მანქანები გავრეცხო. თან XP-ს გავფარმოთ ეგრე რა. კაი, წავიდა ყიდვა გაყიდვა. დავიწყოთ ყველაზე იაფიანიდან აქედან. რამდენი გინდა, აბა? რამდენად გინდა? 11-ო, მე ვიყიდე 7-ში. ბაბში არ გაქცევ ყურადღებას? 9-ო ამან. არ გაქცევ ყურადღებას? ეს ბიუქს უყურებს, ხო? აბა გისმენ. 80-იო. ღირს 65. 100, 1000. კაი, ჯერ ფორდ ფოკუსი გავყიდოთ. 8000-იო. კაი, 15000 მომეცი. ეს იაფიანია. 12000. ეს მოვიშოროთ. არაო, არ მინდა, არ მოგცემ. ამას რომელია ბიუიკი? 110 ბიუიკი. 100. ნაის, ბიუიკი 100000-ად გაიყიდა. შემდეგი. 9-ო ამან. 15000. 13000. მაიტა. 10000, კაი. ზანია ფია. ოკეი, ფორდ ფოკუსი მოვიშორეთ. აი, სად ყოფილა ნაგავი. უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად. მოდი ახლა ეს მანქანა. ეს 32 ღირს. ამის ფასები კი აღარ მახსოვს. 55000. 50000. ვიცი რა იაფია, მაგრამ მაინც. ბევრი მანქანა ყავს. არა, შენ არ მოყიდი. ეს რომელს უყურებს ამას, ხო? Hyundai-ს, ხო? საერთოდ არ უყურებ, ძალიან იაფს თუ მთავაზობენ ეგრევე. 55-ში წაიღე. მიდი 50, კაი. ნაის, Hyundai 50-ში წავიდა. შემდეგი. იაფად არ გავყიდი არაფერს. ამან კაი ფასი მითხრა. 60000-ში წაიღე, ჰა, რონგი რაღაცა. შვენიერი. 60-ში წავიდა ეს. კაი, სუპრა ისევ. ამან 86-იო. ნორმალური ფასია. 100-ში როიყიდო? 96000-ში. ნაის, ნორმალური ფასია.
კაი, შევილი. სუპრა 4-6-ში გაიყიდა. ვიცი რომ ანუ დაბალ ფასებში ვიყიდი, მაგრამ ანუ ფიზიკურად ვერ გაყიდი ამაზე მეტი, როგორც ხედავ. 105 იო ამან მაიცა. 120000-ში წაიღებ? 120 წაიღო. კაი. არ ვიცი სწორი გაწოტელება იყო თუ არა, არ მახსოვს ფასები რაც იყო იქ price best price-ში, მაგრამ მივყვები და მივყვები რა დინებას. ამან 27-იო, არ მოკიდი. აბა ფერარს რამდენად წაიღებ? 459-ო, მე დამიჯდა და 270-ი, არა ნორმალური ფასია. 559000, 500000. მიდი. ნაის 500-ში გაიყიდა ფერარი და 1000-ზე 1098000-ზე ვარ თუკვე. ორი მანქანა დარჩა გასაყიდი კიდე. მოვდივარ, ჩემო ოფისო. და ოფისი ბინძური რა თქმა უნდა. ოფისის გადიდებას რავი რა აზრი აქვს ჯერ, მე თუ მკითხავთ. ეს ადგილი მყოფნის ამ ეტაპზე. აი ახლა უკვე მართლა სულ ეგზოტიკები უნდა მოვაყარო მე. დამაცა მეგობა რომ მანქანა გავრეცხო? ეგ არის. აბა, ისმენ. 27000-იო, კარგით რა, 35000. მედი. 33000. არა. ოკეი, ეს იყო 20000-ად. აუ ამაში ძალიან შევწდი მგონი Ford Escort-ში. მედი, ჰა. 36000. 30000, ჰა. ცოტა პროფიტი გავალ. შენიერი. ფული ბლომად გვაქვს. კაი, 39000. აი რა ოქნა, ჰა. 37000 რაღა გინდა, ჰა. ბოლო ძალიან იაფად გაიყიდა, მაგრამ არა უშავს. 1155000-ზე ვარ სასტავო. რაც იმას ნიშნავს, რომ შემეძლია მხოლოდ სუპერკარებზე ვიჩალიჩო. არც ერთი დაბალფასიანი მანქანა არ იქნება აქ. მაგრამ დღეისთვის მეტი დრო არ მაქვს. ფიზიკურად ძალიან საინტერესო გამოვიდა ეს ვიდეო. ჩემი აზრით, კარგი პროგრესი გქონდა. შემდეგში ეს პარკინგი გამოიტენება მხოლოდ სუპერკარებით და ჰაიპერკარებით თუ არის საერთოდ თამაში. ასე დაამგვარად უღრმესი მადლობა ყველა სასტი კარგი გამოხმაურებისთვის. ძალიან მევასებით, ძალიან ჯიგრები ხართ, მასე განაგრძეთ. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწვიეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ფი